გესალმებით მეგობრებო და დღეს ჩვენ წავალთ ისევ ნაცნობი სტარტიდან ისევ იგივე გზით ვიწვევს დილას და მივდივართ ვის შესახვედრად და აბა გამოიცანეთ ვინებს უნდა შევხვდეთ. რა თქმა უნდა ორ ჩობანს. კაკათე დაკათე ჩემი კაკა. მოიცა გამოვაჩინოთ, არათალი არ ჩანს, კარგად, მაგრამ არა უშავს. აშვებით ძმებო. ხართ ჯანზე. ავწონოთ. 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 ავწონოთ, აბა ავწონოთ ერთი. აბა. და ნახოთ ახლა ეს შენი ჩანთამა ხარ? ბიჭო. რა გამწარა, ჰა? რა დაიხანა? 21 დაწერა. 21 და რაღაცა. 21? აი. კიჟი ხარ ბიჭო. გონი ეს უარესად იქნება. მარისი არის. 7 7 და 400. τε 17 და მეცა ბარემ ჩემით. რამდენი ეცერია? 10 რა, 10. წავით ბარემ. ხო და მეგობრებო, ეს არის ჩვენი საწყისი. საწყისი ეტაპი. ვაი, ის კამერა მეგონა. და ეხლა ჩვენ ველოდებით ჩვენს დარჩენილ თანა მოლაშქრეებს და მერე უკვე მაგარით წავალთ ბორჯომში და არა უკვე მარშრუტით, უკვე განვითარდით, აღარ დავდივართ მარშრუტით უკვე. განვითარების ეტაპი. უკვე მაგარით დავდივართ. იო. ეს არის განვითარება. ეხლა უცებ გადავალთ. დაქათე. დავქათა უცებ და გადავალთ სად გადავალთ? ჩვენ გადავალთ უალინგთან. A few moments later. შუტკათი გავიარეთ მანქანით. ბორჯომში რომ მივედი, თავედი ტბაზე. ტბაზე როცა ავედი, დავიბანე თავები. თავზე უცებ თევზი მოხდა ვაი, ოი ვაები. და დაგიბრუნდით. გაგრძელებას მიუახლავ და მეგობრებო, ეხლა აი მალე გავშლით მოლე. გარავს. აი ცეცხლი დაინთება ვაჟა სადაც დგას. შესაბამისად, ჩვენ ესეთი ბუნება გვაქვს ჩემო მაგარი ბუნებაა მეგობრებო. რას დავამატებთ? რა რა, როგორ მოხსოვთ ბუნება? კოლას რას დავამატებ? აა, იცი რომ მაგარი ვიდეო გამო, მაგრამ you can't prove it. Absolute cinema. აბსოლუტ ცინება, ბაზარი. და იმას დავამატებ მერე ზენაქორე და გავაგზავნე და ისევ შემოგეხსოვთ? You don't know me son. ისე უნდა მოიჭირო რომ ვერ ვიხმაროთ. ვერ ვისუნთქო, უცა. ხო და ავედი, ცოსო ვერამზე. გამარჯობათ მეგობრებო და დღეს ჩვენ ერთად აღმოვაჩენთ კახისის ტბას და ედითვის დრონები და რაღაცები. მოგესალმებით. უკვე მარი ჩვენთან ერთად არის. ჩვენ გავჩერდით ბაკურიანში, ბრეიკზე. ნახე ლამაზია. ხო, ძალიან ლამაზია. და მაგარი. ნაძმა? ვიცა, რა თქვი ჯიგარო? მე გინდათ. ლარიანი მომეცი. ლარიანი. ძმა, ლარიანი არ გაქვს? უა, ლარიანი. გადამიხადოს მაგ. გაიხადე. რას მიღებ? რას მიღებ? აა, აბა თქვი რა. მე რა უნდა ვთქვა, აბა? აუ გახედე აქ ხოვრობას. მე ზედმეტი ვარ. ამ ბუნებასთან. მე ვერაფერს ვერ ვიტყვი. მეგობრებო, მოკლედ. აი, იქით უნდა ვიდეთ, იქ ჯერ მისი არის. ეს გადაგიღო ყველა დრო. მე არ მინდა, მე ახლა შემოატრიალებ და გადავიღე. პაცია ინტერვიუ ბატონ კახისთან მაშინ. როგორ გრძნობ თავს, როგორი განწყობა? შენი რა დაისისლი მომისახცხვი და. ძალიან არ დრო მექნა. კაი, მშვენიერი განწყობა, ესე იგი. რა მოლოდინები გაქვთ? რა მოლოდინები მაქვს? რა არ ვიცი. მე ბატონო დათო? ზუსტად 47 მეტრში დამენძრევა და გავწები მიწაზე ეგრე. და დედა მომინდება ეგრევე. თქვენ რა შეგეკითხებით რა? ნომის ან? დავიძარეთ მეგობრებო. ავდივართ 8 კილომეტრი გვაქვს გასავლელი. ეს 8 კილომეტრი როგორი იქნება? წარმოდგენა არ მაქვს. ეს არის უკვე რიგით მეორე ლაშქრობა ჩემი. და ესეც კარგი გამოვა. ძალიან კაი. ხედებია უკვე რა. ეს არის ჩვენი ყოველი შემძლე ადამიანი. მან დღეს შეუძლებელი უნდა შეხსნას. ჰა? გახედი. გავიხსენე. მერე? მაგას უნდა გადავიდეთ, მაგას უნდა გადავიდეთ. რა უნდა კაცი? უნცე ვიზავთ. მორიგი ლაშქრობა და მორიგი გამართლებაო ნათქვამია. დანიშნულების ადგილამდე 5 საათის სავალი გზა იყო, მაგრამ ყველაფერი მოულოდნელად შეიცვალა. აი გამართლება. საყოფილა მანქანა ძმო. სადამ მოვედით? აი მაშინ დაჩირვა, ხო იცი? ეგ არის მენა. გილს რო ყავს ხოლმე რა. საბედნიერო თუ სამწუხაროდ მე ვერ მოახერხე კაი კადრების გადაღება, მაგრამ მალე ამოვედი. რომ ამოვდიოდით? აგერ. ისინი ვინები არიან ესე? საბჭოური მანქანით შეკვდნენ. ძალიან კარგი ხალხია. ძალიან მაგარი ხალხი. აი იქ ამოგვიყვანეს. არ გვინდოდა, მაგრამ რატომაც არა. ეს უკვე აღარ არის საწყისი ეტაპი. ეს არის. მოვედით. ეს არის მოვედით. საწყისი ეტაპი იყო 9 საათის უკან, ეხა უკვე არის მოვედით. ბატონო კახი, გამართლა? რა? გამართლა მოლოდინები. გამართლა? გადააჭარო. ვიღაცამ კაი ბედზე გამოგვაცილა და მაგიტო. შეიძლება ჩვენი გეგმები შეიცვალოს, მეგობრებო, ჩვენი გეგმა იყო რომ კახის ის ტბაზე წამოსულიყავით, დარჩენილიყავით, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ გზას უნდა 5 საათი ამოსვლა. სხვა გეგმები არ ქონია, მაგრამ ეხლა სასწაული მოხდა, ამოვედით 9 საათში და შეიძლება კიდე სადმე სხვაგანაც გავიაროთ. მაგრამ ამ ყველაფერს დაგაწევთ გზაში. ბიჭო, რამდენი არწივი არის რა არის? ვაუ. აქ რაღაც პატარა სხვენები კი არა, პატარა სახლუკები არის. სავარაუდოდ. გამოდიან რომ თივა წამოიღონ მერე. აი იქაც პატარა სახლია. აი იქაც პატარა სახლია. არ ვიცი რა, მე მაქვს ბედი ძმებო. მართალია ლომის ცაზე ცოტა არ გაგვიმართლა წყლის პონჩი, მაგრამ ზატო ეხა უნდა ტუზი დაგვეცა რა. ესე იგი გზა მოუჭერით. ეხა დაჟე ანუ მაგას ტბასაც ვნახავთ. კახისის ტბასაც ვნახავთ და კიდე სხვა ტბასაც ვნახავთ. ჩიტო, რავი, ყველაფერი და ანუ მაგრამ ვიგულდავთ რა. ეს არის თავს ვა, აქეთ რა ხდება ე? ახი რა მაგარი რაღაცები კეთდება. აი კოტეჯები დაგასწრეს ე. ეს რო გაკეთდება რა ფულს მოჭრიან წარმოიდგინე. ჩიტოს ტბა არის ეს. ჩიტოს ტბა იმიტომ დაერქვა რომ ეს ტბა შექმნილი იქნა ჩიტოს მიერ. ჩიტო და ჩიტო! ჩიტო, ჩიო. ჩიტო და რა ბატონო მელაო, აგერ ტბა რომ მოგიტანე, ნახე როგორ ცხელაო. როგორც ხედავთ, მოვიდით მეგობრებო. მშვენიერი გარემოა და უკვე მივდივართ საკემპინგი ადგილას, ავაგზნახეთ რა კარგი არის. მივდივართ საკემპინგი ადგილას, მოსწორებული ადგილია სპეციალურად და იქ უკვე გავაკეთებთ ბანაკს. ვიტყვის ლაშქრობა არ არის, კაი. უწოდ არ მოწონს ლაშქრობა, მაგრამ ესეთი რაღაცეები რომ არ მოწონს, ნახე ასე ლამაზი. მწვანე ტბა არის. ესეთი მწვანეა, რომ რა ვიცი. ესეთი მწვანე ამინახე. მახარას კარავი. ჩვენი ჩემი კარავი. კახის კარავი. A few moments later. 10 -3 7 8 3 2 2 ვაიმე ბიჭო რაცივი. Look out! I think Moto Moto likes you. Here he comes. და მეგობრებო, როგორც ხედავთ ეხლა ჩვენ უნდა წავიღოთ შეშა. You don't know me son. გერაში შევაგროვეთ. აქ გავაკეთებთ ცეცხლს. აქ ქვები შემოულაგოვოთ. დავიჭირეთ 40 კილო ორაგული. არაფერი ვერ დავიჭირეთ. ოკეი, არაფერი არ არის ჯერ. ველოდებით ღამეს, გავანათებთ. მოვალთ ღამე. ჩვენი გვაქვს სტრატეგია. იმიტომ რომ ეს არის სტრატეგია აღმაშენებელი. სტრატეგია აღმაშენებელი. აცივდა ძმებო. ეტყობა ხო? იმაში აი ჩვენ ორს გვეტყობა რომ აცივდა, მაგრამ ეს ვინ არის? ეხლა წავდივართ ინტერნეტის დავიჭერთ, დედიკოებს დაურეკავთ, სიყვარულებს დაურეკავთ და ბანკისოლეს მოვიკითხავთ და მერე ამოვალთ. სესხებსაც. და მეგობრებო, როგორც ხედავთ, ჩავიდა, მოეფარა მზე მთას, აქეთ და აქ უკვე მზე აღარ გვირტყავს. ცოტა აგვიცივდა. ცოტა ხანში აქ ცეცხლი დაინთება. ეს მოვიტანეთ. ეს ხა მოვათრიეთ და შეჯობეთ, ყველაფერი კარგად გვაქვს. ამ კაცს კიდე არ ცივა. ეხლა უფრო დამცა. ჯერ 7 საკილო 15. აუ, ის ნახე რა ლამაზია. ალბათ ერთი ცხრისკენ შეგვიძლია რა დავანთო, ცრის ნახევარი. აა, არც. მომდება ვერ ხედავ ბაირაღებს არ ვიცი მორიდება ცაცვინას დაი ესეც ასე მეგობრებო. საკმაოდ დაღამდა. ესეც ასე მოკვდები. ესე იგი, მაღლა არის ძალიან ბევრი ვარსკვლავი და მოწმენდილი ცა. ეხა საუბარად არაფერი არა ჩანს. მაგრამ ამონათდება და ფოტოების სახით. აი ზენამ სუპი გააკეთა. ესეთი სუპი არის. ალბათ და დახვრიპავს. მოგესალმებით მეგობრებო. დღე გათენდა ცოტა ღრუბლიანი, ცოტა იწვიმა კიდეც. და ესეთი ამინდი გვაქვს. ციოდა, მაგრამ ესეთი კარავია. რომ ვაფშე არ შეგცვი და აი ამ ხელით შეგცვი და მარტო ამ ხელით. სხვებს ძინავთ, ჯერ მარტო ეზენას გვიწავს წესით, რავი სხვებს არ ვიცი. თევზი არ მოდის. თევზი ვერ დავიჭირეთ. მაგრამ არა უშავს და ეს გამოხო არ მოსულართ აქ. და რავი შევჭამთ. ცოტა მივალაკებთ რამე რომე და მერე დავიძრებით სახლისკენ. და მეგობრებო უკვე ვლაგდებით როგორც ხედავთ. მახამ თავისი კარავი უკვე აიღო, ახლა მეც ავიღებ. მერე ბიჭებიც აიღებენ. ეს ხე ვერ დავწვით. ძალიან სასიამოვნო ღამე იყო. დათო შამპური ტანში შეუჭერ. ხა ჩავდივართ უკვე აქედან, აბლა. მანქანასთან. და მერე წავალთ თბილისში. მაგრამ სანამ ჩავალთ ჩასვლის ხედებსაც გადავღებთ, იმიტომ რომ ამასთვისაც ვერ მოხერხდა. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ აი ეს ჩანჩქერი უნდა ვნახოთ. ესე სპონტანურად. და ამ ჩამოსვლისას ბიჭებმა თქვენ ჩანჩქერი არისო და ნახოთ რატომაც არა. რო პატია დაბრკოლება შეხვდა. აქ ესეთი ასასვლელი ყოფილა, რაღაც თოკები, ისა ესა და ეხა ვნახავთ. არის თუ არა მაღლა რამე და იმის და მიხედვით მერე უკვე განსაზღვროთ ავალთ თუ არა მაღლა. აი აქ არის ძმებო, ზედებო. აი აქ. აი ეგ სადღაც არის. სადღაც კი არა, ჩანს კიდევ ჩანჩქერია, პროსტა აი ეს გასავლელი. აი ეს ამოვიარეთ. აი იმ ქვებზე ესე გამოვიარეთ. მაგარი ექსტრემია. აი მაღლა შევხვდებით. რა ლამაზია, ბიჭო. სასწაულია. ესე მიდის. ადი მე ეტაბილა ექსტრიმ რა. არის? თავიდა. ის თავიდა. არის ეს ახედე. ის ატყას არ დავლენ. რავი არ მინდა. ხეთ მეგობრებო როგორი დაღმართია და ესე ჩავდივართ. აი ესე მოძრებით მეგობრებო ახე. იმენა ვერ გაჩვენებ. აი ესე მოძრებით და წავედი განვაგზეთ. ხილად. ეს იყო მეგობრებო ჭობის ხევის ჩანჩქერი, რომელზეც ვიყავით ხა ასული და ეხა უკვე განვაგზავნებთ თბილისისკენ სვლას. და მოგესალმებით კიდევ ერთხელ, უკვე ჩამოვედით როგორც ხედავთ, იგივე ტერიტორიაზე ვართ და ეხა საინტერესოა ვის როგორი შთაბეჭდილება დაგვრჩა და ყველა შევეკითხებით რა. ფუ! სავსება დამოწურავად გვიპასუხა მინდა ამბობ. ძალიან მაგარი იყო, წავიდოდი. ვახარიკო. მოკლედ მაგარი იყო, ჩამოვიდით 4 საათი ნახევარში. გაგვეწელა, მაგრამ არა უშავს, სამაგეროთ მალე ავედით. კარგი იყო ზონა. ფუ! დიდი ვინც აღარ მიაშევს და მთავარი ეგ არის. ფუ! მე როგორც გადამღებ ოპერატორ, ედიტორი და კიდე პროდიუსერი, ძალიან კმაყოფილი ვარ. მოვედით ეხლა ჩვენ ავალ კახის ტბაზე. ჩემს ტბაზე. ეხლა ვდივარ კახის ტბაზე. აბა რა, კიდე ეხლა მოვიდეთ. შეგეშალა დრო ჩამოვედი. ეს გადახვევა. მეგობრებო, ჩამოვიდით ძალიან მაგარი იყო. კაი ბუ. ბიჭო, დასამშვიდობებლად რამე წესწყობა გააკეთე, რომ ისე გავწყვიტო მე ვიდეო. ბაი მე რაზა. გატეხა. რაც კი გულში ეს ჩვენი ველია. როგორი ხედია. ჩვენი ყველა სვალია. თითო წამი კალია. კალიების მეტი რაღა დაგუჭერია, მაგრამ კალიებს ხომ თევზი არ უჭერია. ერთი თევზი წამოვაცვი, ისიც მდგრად იყო, გამექცა. მაგის მეტი ვერ ავქენი. აი, ვაჟა დაეცა. სიყვარულის სადეგძელ როგორ არ დამელია საქართველოს სადღეგრძელ როგორ.